ნაციონალური მოძრაობის გასაიდუმლოებული შეხვედრები გურიაში ოზურგეთის გამგეობაში თანამშრომლებს ხელისუფლების მხარდამჭერთა სიების შედგენას ავალდებულებენ. მეცხრე არხს დღეს შეხვედრის ფარული ჩანაწერი მიაწოდეს. მიადგით მეგობრებს, ნათესავებს, ნათლულებს. ასეთია ოზურგეთის გამგებლის მოვალეობის შემსრულებლის დირექტივა. მართველი გუნდი საჯარო მოხელეებს მკაცრად აფრთხილებს, რომ შეხვედრის რეალური თემა არ გაახმაურონ. Acela gândește că are totul disponibil, trebuie să cunoaștem că trebuie să avem de acolo discuții, atunci călăși mi-am bine ales, proiecte să ne găsim noi, dar arsul de la site nu este să ne cărți la cărți noi, trebuie să avem de acolo საარჩევნოდ 10 კაცის ნახვას და მხარდამჭერების პირად მონაცემებს ოზურგეთის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ილია ვაშაკმაძე საჯარო მოხელეებს თათბირზე სთხოვდა. თანამშრომლებს გამგებელი წინა საარჩევნო დავალებებს აძლევდა. ეს ფურცელი უნდა იყოს მარტოს ჩვენი საკუთრება, არავის ფერში და არავის დასანახი არ უნდა იყოს. უბრალოდ მიდიხარ ჩვენთვის ყველაზე სანდო ადამიანთან. პირველი ჯურჯაბისთან, სანდო ყველაზე სანდო მეგობართან, ნათესავთან, ნათლიასთან, ნათლულთან, ამით. ვინც ვიდათ, არა აუცილებელი დაუშვათ 20 და 50 კაცი, მაქსიმუმ 10 კაცის ხელწერა, მინიმუმ რამდენი შეიძლება, მაგრამ ვერ ფიქრობ 10 კაცი არა ის ადამიანი, ვინც შეიძლება რაღაცა ნაკლები მოიპოვოს, რა თქმა უნდა, ის ხალხი, ვისაც 10 კაცი თქვენ გვერდში ყოველთვის ხარ. გამგეობაში მართველი პარტიის სასარგებლოდ ციების შედგენას უარყოფენ. ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შესახებ ინფორმაცია სარფლობს გურიის გუბერნატორი ვალერი ჩიტაიშვილი. არანაირის სიცოცხლე ყველაფერი. და მაინტერესებს ვიგაცვლით მაგ ინფორმაციას. მე გეუბნებიათ თქვენ თუ გაგცნობთ შეთანხმებას მოგასმენთ ჩანაწერი სათათბირო. არ მაქვს ინფორმაცია მაგასთან კავშირში. საჯარო მოხელეებს ავალებენ 10 კაციანი, ზოგჯერ 15 კაციანი სიის გაკეთებას, რომ ხელისუფლების მომხრეები არიან ეს ადამიანები. ერთ-ერთ ასეთ სიას მეც მოვაწერე ხელი. საჯარო მოხელე ვარ მეც და მიუხედავად ჩემი სურვილისა, რომ წინააღმდეგობა გამეწია, ვერ გავუწიე. ეს ავტომანქანა ოზურგეთის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელს ილია ვაშაკმაძეს ეკუთვნის. თუმცა გამგეობაში გვეუბნებიან, რომ ვაშაკმაძე სამსახურში არ იმყოფება. Da, როდის დაბრუნდება ხარის? მეცხრე არხის ინფორმაციით საგანგებო სიების ფარულად შედგენის მიზნით მუნიციპალიტეტისა და ადგილობრივი თვითმართველობის წევრები შეხვედრებს გურიის სოფლებშიც მართავენ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში უკვე გამართა ათეულობით მსგავსი შეხვედრა. მას ყოველთვის ესწრებიან საკრებულოს თავმჯდომარე ალექსანდრე მამეშვილი და გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ილია ვაშაკმაძე. როგორც წესი, მას ამ შეხვედრებს იწყებს ყოველთვის საკრებულოს თავმჯდომარე. ჩვენი ინფორმაციით ის წარუდგენს ანგარის დამწრეებს იმისა, თუ რა გააკეთა ბოლო წლების განმავლობაში ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა, რის შემდეგაც პროცესში ერთვება გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი. სწორედ ილია ვაშაკმაძე მოუწოდებს იქ დამწრეებს შეადგინონ სპეციალური სიები, რითაც აღინუსხება, თუ ვინ უჭერს მხარს ადგილობრივ ხელისუფლებასა და ადგილობრივ მოსახლეობაში ნაციონალურ მოძრაობას. მეცხრე არხის ოზურგეთის კორესპონდენტის შორენა გლონტის ინფორმაციით, ბოლო დროს ძალიან გახშირდა მსგავსი შეხვედრები და ბოლო ორი შეხვედრა გაიმართა ოზურგეთის რაიონის სოფლებში, ბახსა და ბოხვაურში.